სისუსტე, გაღიზიანებადობა, ძილიანობა, სიმპტომები, რომელსაც ხშირად ყურადღებას არ ვაქცევთ, შესაძლოა მიუთითებდეს ფარისებრი ჯირკვლის პრობლემაზე. ავერსის კლინიკის ლაბორატორია გთავაზობთ ფარისებრი ჯირკვლის სრულ დიაგნოსტიკას. ვამოწმებთ არა მხოლოდ ჰორმონებს TSH, FT4, FT3, T3, T4, არამედ ანტისხეულებსაც, ანტი-TPO, ანტი-TG, ანტი-TSH-ერი. სწორედ კომპლექსური მიდგომა გვაძლევს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციონირების სრულ და ამომწურავ სურათს. ჩვენთან ასევე შესაძლებელია ფარისებრი ჯირკვლის ავთვისებიანი პროცესების ლაბორატორიული დიაგნოსტიკა, როგორიც არის TG და კალციტონინი. ფარისებრი ჯირკვალი გავლენას ახდენს ორგანიზმში მიმდინარე თითქმის ყველა მნიშვნელოვან პროცესზე, გულის მუშაობაზე, ნერვულ სისტემასა და ჰორმონულ ბალანსზე, მეტაბოლიზმზე, ენერგიაზე. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დროული და სრულყოფილი დიაგნოსტიკა. ნუ გადადებთ, ჩაიტარეთ კვლევა ავერსის კლინიკის ლაბორატორიაში, თქვენთვის სასურველ ფილიალში.